მთავრობის გადაწყვეტილებით ყოველას ვინც მოიხმარს 200 კილოვატზე ნაკლებ ელექტროენერგიას და 200 კუბურ მეტრზე ნაკლებ ბუნებრივ აირს კომუნალური გადასახადი 3 თვის განმავლობაში სრულად დაუფინანსდება. დავით ნარმანია საქართველოს ენერგეტიკის და წყალმომარაგების მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარე გვერდება პირდაპირ ეთერში. ბატონ დავით, მოგესალმებით, მადლობა რომ გვერდებით გადაცემაში. მოგესალმებით, დილამშვიდობისა, მივესალმებით ტელემაყურებლებს. გამარჯობა. ბატონ დავით, გუშინ გავიგეთ მთავრობის ეს გადაწყვეტილება. თითოეული შემთხვევა რომ დეტალურად გავიაროთ. ვინც მოიხმარს 200 კილოვატზე ნაკლებ ელექტროენერგიას გადასახადი დაუფინანსდება. მაყურებლისთვის უფრო მეტად მარტივად გასაგები რომ იყოს, დაახლოებით რამდენ ლარზე არის ამ შემთხვევაში საუბარი? როგორიში მინდა ხაზე გავუსვა იმას, რომ ეს არის სამივე სახის კომუნალურ სერვისზე მიღებული გადაწყვეტილება, პლუს დასუფთავება. ანუ ჯამში 4 სერვისია, რომელიც თავრობის გადაწყვეტილების საფუძველზე დაუფინანსდებათ. კატეგორია პროლოგში უნდა ითქვას, რომ ეს არის საყოფაცხოვრებო კატეგორია, სენეკის მიერ დადგენილია ესეთი კატეგორია, ანუ ოჯახები, რომლებიც მოიხმარენ თვეში, ამ შემთხვევაში, რადგან მარტი უკვე გავიდა, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვინც მარტში მოიხმარა 200 კილოვატ-საათის ჩათვლით ელექტროენერგია, მათ სრულად უფინანსდებათ ელექტროენერგიის ღირებულება. ეს არის დაახლოებით 37 ლარი, როგორც თბილისისთვის, ასევე რეგიონებისთვის, ჩვენს მიერ დადგენილ ტარიფზე გადაანგარიშებით. ესეთ აბონენტებს ასევე უფინანსდებათ დამატებით მოხმარებული წყალმომარაგების საფასური, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში, და ასევე უფინანსდებათ დასუფთავების მოსაკრებელი, ვინაიდან ერთიანი ადმინისტრების წესის პირობებში ერთი ქვითრით ხდება ესეთი ადმინისტრირება. პლუს ბუნებრივი აირის ნაწილში, ასევე მარტის თვეში, ვინც მოიხმარა 200 კუბური მეტრის ჩათვლი ბუნებრივი აირი, მათაც მთავრობა ასევე სრულად უფინანსებს ბუნებრივი აირის ღირებულებას. ეს არის თბილისის შემთხვევაში, თუ ჩვენ ავიღებთ სენეკის დადგენილ ტარიფს, რომელიც 56 თეთრ შეადგენს, დაახლოებით 92 ლარია თვეში 200 კუბური მეტრის შემთხვევაში, ხოლო რეგიონებში ტარიფი 57 თეთრამდეა, როგორც სოკარის, ასევე საქორგაზის არეალში, არის ასევე სხვა მცირე კომპანიებიც, რა დაახლოებით იდენტურია. ესეთ შემთხვევაში ეს არის 113-114 ლარამდე თანხა ბუნებრივი აირის შემთხვევაში. ჯამში ყველა სახის კომუნალურ სერვისებზე დაახლოებით 50 მილიონ ლარს დახარჯავს თავრობა ყოველთვიურად. კერძოდ ელექტროენერგიის მოსაგრებელი დაუფინანსდება დაახლოებით 1.2 მილიონ აბონენტს და ჯამში თვეში დაახლოებით 17 მილიონი ლარი დაიხარჯება. ბუნებრივი აირის საფასური დაახლოებით 670,000 ოჯახს დაუფინანსდება და 27 მილიონ ლარს შეადგენს, ხოლო წყალმომარაგება და სუფთავების მოსაგრებელი დაახლოებით 5-6 მილიონი ლარის ფარგლებში იქნება, რასაც ასევე მთავრობა დააფინანსებს. დიახ, ბატონ დავით, საერთო ჯამში რომ ვისაუბროთ, რამდენი ოჯახი შეძლებს ამ სიკეთით სარგებლობას? მე უკვე ვთქვი, რომ ელექტროენერგიის ნაწილში ეს არის 1.2 მილიონი ოჯახი დაახლოებით, ბუნებრივი აირის ნაწილში დაახლოებით 670,000 ოჯახია, ხოლო რაც შეეხება წყალმომარაგება დასუფთავებასთან დაკავშირებულ ნაწილს, წყალმომარაგების ნაწილშიც ეს მილიონზე დაახლოებით მილიონი აბონენტი იქნება. და აქვე მინდა ამ წესთან დაკავშირებით კიდევ ორი განმარტება გავაკეთო, რომელიც რომელზეც გადაწყვეტილება მიიღო გუშინ პრემიერთან არსებულმა საკოორდინაციო საბჭომ. ეს არის, ასე ვთქვათ, ის აბონენტები, რომლებიც ნებაყოფლობით უარს განაცხადებენ ასეთი სამთავრობო მხარდაჭერის მიღებაზე, მათ შესაძლებლობა ექნებათ, რომ ეს თანხა დააბრუნონ, რათა ამ ზნეობრივი ჯამს მთავრობამ ეს თანხა გამოიყენოს და მიმართოს სხვა აღონიზებების დასაფინანსებლად, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ამ ეტაპისთვის. და მეორე, ის ვინც
ნებაყოფლობით უკვე გადაიხადა მარტისთვის საფასური ერთის ხრივან მეორეს რომ ბანკის მეშვეობით ავტომატური სერვისი არ დაყენებული და ბანკმა ანგარიშიდან ავტომატურად ჩამოაჭრა თანხა და გადაურა საკომუნალო კომპანიას ხო ანუ ეგრეთ წოდებული წინსრებით გადახდილი თანხები ესეთ შემთხვევაში იმ მოქალაქეებს რომლებსაც ეკუთვნით ეს დახმარება ანუ ვინც ხარჯავს 200 კილოვატამდე ელექტროენერგიას და 200 კუბურ მეტრამდე გაზს მათთვის მათ შეეძლებათ ეს და მათ დაუჯდებათ ეს თანხა ზედმეტობაში და შეეძლებათ მომდენო პერიოდში როცა ვითარება გამოსწორდება და სტაბილურდება და შემდგომ პერიოდში გამოიყენონ მომავალი პერიოდის გადასახდელების ანგარიში. დიახ ბატონ დავით, ოთხივე კომპონენტი ერთად რომ ავიღოთ, დენი, წყალი, გაზი და სუფთავება, დაახლოებით რა დაუჯდება სახელმწიფოს? ანუ რაც ახსენეთ 50 მილიონი ლარი, ეს იქნება თვიური გადასახდი. ეში, მაგრამ ვინაიდან მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება რომ მარტი, აპრილი, მაისი სამი თვის განმავლობაში დააფინანსებს ამ სერვისებს, დაახლოებით უნდა ვივარაუდოთ რომ 150 მილიონი ლარამდე დაიხარჯება სამი თვის განმავლობაში ბიუჯეტიდან. დიახ და ისეთ შემთხვევაში როგორია სამოქმედო გეგმა თუ მაგალითად ვითარება არ დაასტაბილურდა და მოგვიწია საგანგებო მდგომარეობის გახანგრძლივებაც თუნდაც? გარწმუნებული ვარ რომ არანაირად ეს საჭირო არ იქნება. მე მიქონიოთ რა შესაბამისად თუ რამე იქნება ესეთი, რა თქმა უნდა, პრემიერ-მინისტრთან არსებობს საკოორდინაციო საბჭო, რომელიც იღებს ამ და სხვა მსგავს გადაწყვეტილებებს და რა თქმა უნდა, საბჭოზე იქნება ამ საკითხთან დაკავშირებით საუბარი და მსჯელობა. დიახ, აი საინტერესოა ამ შემთხვევაში რამდენად ეყოფა სახელმწიფოს რესურსი, რომ მომავალშიც მოახდინოს დაფინანსება მოქალაქეების გადასახადების. საერთოდ ზოგადად მე როგორც ეკონომისტი გეტყვით იმას, რომ ესეთ კრიზისულ პირობებში ეკონომიკური აქტივობა რადგან ნელდება, ნელდება სახელმწიფოს თვალთ არსებული რესურსებიც. ამიტომ მნიშვნელოვანია უცხოური ინექციები, დონორი ორგანიზაციებიდან მიღებული დაფინანსებები, რომელზეც მთელ ვარიგმა დონორ ორგანიზაციებმა უკვე გამოთქვეს მზაობა და გარკვეული მოლაპარაკებები მათთან მიმდინარეობს და დასრულებულია კიდეც. მათ შორის საქართველოსთან მიმართებაშიც დონორი ორგანიზაციები საჯაროდ უკვე დაანონსებული ინფორმაციაზე დაყრდნობა შეგვიძლია ვთქვათ, რომ სოლიდურ თანხებს გამოყოფენ. ეს იქნება იაფიანი კრედიტები, ისევე როგორც ეს იქნება სახელმწიფოსთვის გამოყოფილი გრანტები. თვითონ საკუთრივ სახელმწიფომ მიიღო ასევე გადაწყვეტილება, იცით თქვენ და პრემიერ-მინისტრმა დაანონსა ეს 2 მილიონი ლარის მოცულობით სპეციალური ფონდის შექმნასთან დაკავშირებით, რომლის არსის მდგომარეობს იმაში, რომ გარკვეული რესურსები სხვადასხვა სახის ეკონომიებიდან ან სხვადასხვა სახის ხარჯები და რომლებიც უნდა გაეწია სახელმწიფოს მიმართული იქნება ამ თვალსაზრისით, რომ ეკონომიკური განვითარების, ეკონომიკური ზრდის სტიმულირება მოხდეს და პოსტკრიზისული პერიოდი შედარებით უფრო მსუბუქად გადაიაროს ქვეყანამ და ქვეყნის ეკონომიკამ. ამ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ის, რომ საბიუჯეტო სახსრები მაქსიმალურად რაციონალურად იქნას დახარჯული და მეორეს მხრივ გამოიყენოს როგორც ერთის მხრივ პრევენციულ ღონისძიებებზე, ასევე შემდგომში ეკონომიკური განვითარების და სტიმულირებისთვის ორიენტირებულ მიმართულებებს და სწორედ ამას ემსახურება ის ბოლო გადაწყვეტილება, რომელიც გუშინ დაანონსდა პრემიერ-მინისტრის მხრიდან. გასაგებია, მადლობა ბატონ დავით გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავით ნარმანია იყო ჩვენთან ერთად საქართველოს ენერგეტიკის და წყალმომარაგების მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარე. მადლობა.